Mapping-ი არის სინატრის დიზაინი, რომლის საშუალებით შეგვიძლია ნებისმიერი ზომისა თუ ფორმის ობიექტი გამოვიყენოთ ვიდეო პროექციისთვის და შევქმნათ სრულიად ახალი ეპოქის ვიზუალი. ჩვენი მიზანია გავხადოთ ეს სერვისი ხელმისაწვდომი ყველა სფეროსთვის. Mapping-ის საშუალებით შესაძლებელია განავითარო ბიზნესი, გადაიყვანო მარკეტინგული აქტივობები სრულიად ახალ საფეხურს, გააცოცხლო ხელოვნების ნაშრომი, აქცია ნებისმიერი ღონისძიება დაუწყარს ანახავად. Ახალ ვიზუალურ განზომილებაში გარდაქმნა შენობები, მანქანები, თავად ადამიანებიც კი ამ პროექტის შესაძლებლობები უსაზღვროა.